ერთი პრობლემა არის ბოლო დროს, რომ ერთი ორი გადაცემა ნამდვილად არ ეყოფა. დღეს ჩვენი სტუმარი იქნება ირაკლი ნადირაძე, საქართველოს წევრი ერთი ნაციონალური მოძრაობიდან და ხოლო გადაცემის მეორე ნაწილში ჩვენი სტუმარი იქნება ანდრია ბასილაია, მერის ეკონომიკური განვითარების საქალაქო სამსახურის უფროსი. ირაკლი, მოგესალმებით. მოგესალმებით, მოგესალმებით. მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის. გასაგებია, რომ ოპოზიცია ყველაფერზე აკრიტიკებს ამ ხელისუფლებას, მაგრამ გამოსავალი თუ გაქვთ რამე, ანუ რა უნდა გაეკეთებინა თქვენი აზრით, სხვანაირად კალათ? დიახ, მოკლედ, მთავარი ახლა მართლა გამოსავალი ვიპოვოთ, თუმცა სანამ გამოსავალს ვიპოვით, უნდა გავუკეთოთ ანალიზი, რატომ მოხდა ის, რაც დღეს, რა პრობლემას დღეს ქალაქში გვაქვს, ფაქტიურად სატრანსპორტო კოლაფსი. ეს ერთი მხრივ იყო მერის მრავალწლიანი უმოქმედობის ბრალი და მეორე მხრივ გადადგმული ნაბიჯების, არაპროფესიონალი, არაკვალიფიციური, არათანმიმდევრული ნაბიჯების ბრალი, რომელიც ბოლოს დროს კალაძის მიერ იყო გადადგმული. ბოლო აკორდი იყო ტაქსების ეგრეთ წოდებული რეგულაცია. ხა შეიძლება ვიღაცა თქვა, რომ ძალიან მარტივია პრობლემის ტაქსებზე დაბრალებაო, მაგრამ მოდით აი ციფრებით აუხსნათ მაყურებლებს, რატომ იყო მათ შორის ეს დამატებითი პრობლემა ტრანსპორტისთვის, ხო? ანუ არაოფიციალური მონაცემებით დედაქალაქში გადაადგილდებოდა 50,000 ტაქსი, თუმცა ერთი წლის წინ, როდესაც მერიამ გამოაცხადა უბრალოდ რეგისტრაცია ტაქსებზე, ეს პირველი ეტაპი იყო. 33,000-ამდე იყო. 33,000-ამდე იყო დაახლოებით. 33,000-ამდე. ხო. 33,000 იყო დარეგისტრირებული, ამ ციფრსაც თვითონაც არ უარყოფენ. თუმცა დღეს გამოდის კალაძე და გვეუბნება, რომ A და B კატეგორიაში, ანუ ორ კატეგორიათ არის გაყოფილი, იცით თქვენ, ერთი A კატეგორია, რომელსაც თეთრად უნდა შეეღება და მეორე B კატეგორია, რომელსაც არ ქონდა შეღების ვალდებულება და უბრალოდ გამოძახებაზე მუშაობდა. ჯამში ციფრი არის 18,000. ანუ დაახლოებით, თუ გამოვაკლებთ 35,000, 18,000, 17,000 ტაქსი. ნუ 15,000 ტაქსი მაინც დარჩა ამ ლიცენზიის გარეშე და ფაქტიურად ვეღარ ემსახურება დედაქალაქში მგზავრებს. ანუ თუ ამ 15 ამ შემცირდა რაოდენობა ტაქსები. დიახ, ჯამურად, ეს არის ოფიციალური მონაცემები, დაახლოებით 15,000-ით დედაქალაქში ტაქსების რაოდენობა შემცირდა, ნუ ყოველ შემთხვევაში ლიცენზია 15,000-მა ტაქსმა ვერ აიყო. ანუ 15,000 ტაქს, რაც დარჩა. არც აიღო და არც ბე ამასთან. კი ბატონო, არც აიღო და არც ბე აიღო და ეს არის ოფიციალური მონაცემები, მათ შორის რამდენიმე დღეს ენიყო ტრანსპორტის საქალაქო სამსახურში მერის სატრანსპორტო კომპანიის ანგარიშის მოსმენა და ეს ოფიციალური მონაცემები არც თვითონ მალამედ და დოკუმენტალურადაც არსებობს. ანუ 15,000 ტაქს დღეში ვის მეტი ვის ნაკლები, მაგრამ საშუალო თვითონ ტაქს 20 მგზავრი გადაყავდა, ხო? დღის განმავლობაში. ანუ ეს არის დაახლოებით 300,000 მგზავრი. ეხა ეს 300,000 მგზავრი საწავიდა, მოდი ვთქვათ, ხო? ნაწილი ისევ ჩაჯდა ტაქსებში, ოღონდ დახვდა გაძივრებული ტაქსები. 300,000 ბევრი გონია. არა, აი ნუ რამდენი, მაშინ ვთქვათ. არ ვიცი. რამდენი? აი ტაქს დღეში 10 კაცი გადაყავდა? 10 კაცი გადაყავდა დღეში საშუალოდ? თითო ტაქსი. ყველა ტაქსი ეს ვინც იყო რეგისტრირებული ყოველ დღე ხო არ მუშაობდა? არა, ხო, მაგის გამოიცნებით. აი ნახეთ. 35,000 ტაქსი დადიოდა თბილისში, ეს არ გონია რა. ხო, ნუ ეს ყოველ შემთხვევაში ოფიციალური ეს დადიოდა ვიღაცა მეორე. ოფიციალური მონაცემებია, რომ 50,000 იყო, ამას არასამთავრობოები იძახდნენ, ძალიან ბევრი იყო. ფაქტია, რომ რეგისტრაცია გაიარა 33,000-მა, 15,000-დან კარგი 5,000 ყოველ დღე ყოველი მესამე ტაქსი ისვენებდა, მაგრამ 200,000 ვთქვათ, აი ყველაზე, არ ვიცი, პესიმისტური გათვლებით 200,000 მგზავრი დარჩა ის. ნაწილი წავიდა ისევ ტაქსებში და დახვდათ გაძვირებული ტაქსები და განსაკუთრებით პირველ დღეებში იყო პრობლემა და იყო გადავსებული და გადაჭედილი და დღესაც არ არის საკმარისი რაოდენობა. ნაწილი იძულებული გახდა განამჯდარიყო საზოგადოებრივ ტრანსპორტში. ანუ ერთი რამდენიმე არჩევანი იყო. არ უნდა წასულიყო ავტობუსებში და გადაშენ ნაწილი ავტობუსებში, სადაც ისედაც დიდი პრობლემები გვაქვს ჩვენ, იმიტომ რომ ვერ შედგა დაანონსებული 2018-ის ბოლომდე სულად ავტოპარკის განახლება, ჩანაცვლება და ახალი ავტობუსები შემოყვანა და მოცდის პერიოდი 40 წუთიდან ხანდახან საათს აჭარბებს ხოლმე პიკის საათებში. მეორე, უნდა გადამჯდარიყო ყვითელ ავტობუსებში, სადაც მიკროავტობუსებში, სადაც ასევე პრობლემაა პიკის საათებში და ხალხი ფეხზე დგას ჭკლეტვაში და ამას უკავშ ასევე ემატება ის, რომ საცობში ყვებიან საათების განმავლობაში, იმიტომ რომ არასოდეს არ დამთავრდა ამ გადახრილი გზების აეროპორტის ტრასა იქნება, ჭავჭავაძე იქნება თუ გდანში, საერთოდ უკვე რამდენიმე თვეა გადათხრილია, იმ მთლიანად გადათხარეს, ისიც არ იყო, რომ დაეგეგმათ გონივრულად ჯერ ერთი ქუჩა გადაეთხარათ, მერე მეორე ქუჩა გადაეთხარათ და რაღაც ამ გრაფიკით წასულიყვნენ, ხო? ანუ ეს იყო ტრანსპორტის მიმართულება და შემდგომი ალტერნატივა იყო მეტრო, რომელიც შედარებით სწრაფია, იმიტომ რომ მინიმუმ საცობებში არ ყვები, თუმცა მეტროშიც იყო დიდი პრობლემა, იმიტომ რომ მეტროს სხვათაშორის ბოლო სტატისტიკებით მიყვებით, ბევრად ნაკლები მგზავრი გადაყავდა ვიდრე ავტობუსებს, მაგრამ ხალხმა არჩია მეტრო, საცობებში რო არ მოყოლიყვნენ და მიაწყდა ეს ნაკადი მეტროს. ანუ რა ხდება ახლა მეტროში? მეტროში გვაქვს ძალიან რთული მდგომარეობა, იმიტომ რომ
წლების განმავლობაში ის თანხებიც იდებოდა, მაგალითად მეტროსადგურების რეაბილიტაციაზე ჩადებდნენ 10 მილიონს და მე ამოიღებდნენ და არკეთდებოდა. აგერ ჩამონგრეული მარკეთილის მეტროსჭერი წელიწად ნახევარზე მეტია და ვერ გაარემონტეს. ეს მხოლოდ მცირე ნაწილია ყველაზე მთავარი რაც არის. არ ყოფნის მეტროს შემადგენლობები. ანუ მეტროს თუ მოლოდინის რეჟიმი სამწუწზე მეტი აქვს, ანუ როდესაც გზავნი ბაქანზე ელოდება მატარებელს და არ ჩამოდგა ბაქანში სამწუწზე, სამწუთამდე პერიოდში, უკვე იწყება პრობლემები. ანუ ხალხი იჭედება ბაქნები და ღებულობთ იმ სიტუაციას, რაც ჩვენ ვნახეთ კადრებში, იგივე სადგურის მოედანზე გადასადგმ. ხო, მაგრამ ნუ კალაძემ თქვა, რომ ეგო ხა ბუნებრივად ისედაც მატულობდა მეტროს მგზავრებიო. ყოველ წელიწად სტატისტიკით ისედაც მატულობსო. ეხლა მაგალითად წავიკითხე მოსაზრება ერთ-ერთი სპეციალისტის, რომ კიდე მეტროს მგზავრებმა მოიმატა ბოლო პერიოდში, იმიტომ რომ გაიხსნა ახალი მეტროსადგური, ეს უნივერსიტეტი და აქამდე მაღლების სტუდენტები თუ მეტროთი არ დადიოდნენ, ისინი დაემატნენ მეტროს, რაც ბუნებრივია, იმიტომ მათთვის კომფორტულია მეტროს სიარული და ამან გამოიწვია მეტროს მგზავრების მატება. ხო, აი მოდით მაშინ ახლა ესე ვთქვათ. ფაქტია, რომ დამატებითი პრობლემები შეძინა ტაქსმა. აი რატო რო ვიძახე ჩვენ არათანმიმრავლი იყო. შეიძლება ვიღაცას მოწონდეს და კარგი მოწესრიგებული ტაქსი და ტრანსპორტი, ცუდი შეიძლება ნამდვილად არ იყოს, ხო? მაგრამ ვიღაცას ეს რისკები ხომ უნდა დაეთვალა. როდესაც შენიცი რომ თუნდაც დამატებით, კაი, დავანებოთ 200,000 და 100,000, 50,000 მგზავრი დაემატება მეტრომ, სადაც ეგრეთ წოდებული რეფორმის გამო უნდა ვიღაცას დაეთვალა, არის თუ არა მეტროს მზად დამატებით 50,000 მგზავრი მიიღო. ანუ კალაძე უკვე ბოლოში მიხვდა, რომ დამატებითი შემადგენლობები იყო საჭირო და განაცხადა მე რომ 40 ვაგონს ჩამოვიყვან, ოღონდო 3 წლის განმავლობაშიო. შეკაი ადამიანო, შედავლოცილო, თუ იცი რომ ეს პრობლემა გაქვს და მეტროს წარმადობა არ აქვს იმდენი რომ გამატებულ ნაკადებს ისედაც ძლივს უკლავდება და კიდევ დამატებით ნაკადებს გამოკლავდეს, ხომ? მოდი რა ჯერ ეს ფული დახარჯე დამატებით ვაგონებს და საკმაოდ სერიოზულ ხარჯია და დაგეგმილია ეს ვაგონების რეაბილიტაცია, როგორც ვიცი, ხო? 40 საათად ახალი ვაგონი უნდა ჩამოიყვანა. ხო, აი ნახეთ, რეაბილიტაცია საქმეს არ შველის. იმიტომ რომ ის რო ვაგონს წახვალ შენ და შეღება ან მონიტორს დააყენებ, ეს არ ნიშნავს იმას, რომ შემადგენლობები ეტაემატება მეტროს, ხო? აქ არის 40 ვაგონი ჩამოყვანა. 40 ვაგონის შემოყვანას პლუს რაც რეზერვშია, ის გარემონტებას აპირებენ და დამატებენ. ხო, აი ნახეთ, აწი აპირებენ, ხო? 3 წლის მერე ვაპირებ, 2 წლის მერე ვაპირებ. ჯერ მოდი გააკეთე. ეს თანხები თუნდაც რაც ტაქსის ტრაფარეტებს და ქინწმინდა სჭირდება, ეს დამატებით 2-3 ვაგონი შემოიყვანე, ეს პრობლემა მოაგვარე და მერე გადადი ტაქსების რეფორმაზე, რომელიც შეიძლება ნორმალურად დაგეგმარების პირობებში ცუდი არ ყოფილიყო. ეხლა რო გეხარდა მაინც და მაინც ამ თეთრფერს ჩაეციქლე, ხო? აი ვიცი, ეხლა ამ ქალაქში მართლა ბევრი პრობლემაა. აი საზოგადოებრივი ტრანსპორტი, ავტობუსი რო გაქვს 3 ფერის, ყვითელი ავტობუსი, მწვანე ავტობუსი და ლურჯი ავტობუსი, აი რატო გადაეკიდე, რომ ყველა ტაქსი იყოს თეთრი ფერის? და საერთოდ იმდეს მეთქი მომესმათქო, საერთოდ გამოვიდა ეხლა და თეთრად კი გადააყენებს, მაგრამ ბამპერები აქვს შავიო. ნუ აი რაღაცა ხო ადეკვატურობის განცდა უნდა კონდეს ადამიანს, რომ ამ მართლა გაჭირვებით და პრობლემებით სავსე ქალაქში რომ ტაქსების ბამპერებს არსდიო, ხო? ეხლა რაც შეეხება მეორე პრობლემა, ასევე არის ეს გადათხრილი ქუჩები და დაუსრულებელი სამუშაოები. კახი კალაძე გამოვიდა და აი მუშტები აბრახუნა მთავრობის ხდომაზე, რომ აეროპორტის ტრანგზის სათადარიო სავალი ნაწილებიო ძალიან უხარისხოდ გააკეთა ჯეუ გრუპმაო, არეგონოს რომ ეს ვინმე შერჩებაო, დაიშჯებიან ეს ადამიანებიო, ჯარიმას გადაიხდიან და თანხები არ ჩაერიცხებოდო. ამის თანახმად, ხო იცით რაც მოხდა? ორი კვირის შემდგომ ეს იყო 15 მილიონიანი კონტრაქტი, 42 მილიონზე გაუფორმა კონტრაქტი იგივე კომპანიას, ოღონდ ცენტრალურ აეროპორტის ტრასაზე. დიახ, მე ის წარმომადგენლებს ერთ-ერთ გადაცემაში და პასუხად მივიღე ის, რომ უბრალოდ არ არის სხვა კომპანია, რომელსაც შეუძლია აწიო სამხელა სამუშაო. ანუ კომპანიებს დღეს ბევრი შეკვეთა აქვთ, თქვათ იქ რიკოთი ცალკე კეთდება, არის ბევრი ადგილზე გზა იგება და შესაბამისად კომპანიები არ არიან უბრალოდ რომ ასარჩევად კონდეს საქმე. ან თუ არიან პატარები არიან და ბევრი ტექნიკა არ აყავთ და ეს ჯეო გრუპი კიდე არის რაღაც, არ ვიცი, ერთ-ერთი ხო, რამდენიმე ანუ სახელები არ ვიცი, რამდენიმე კომპანია არის, რომელსაც ხო, რომელსაც შეუძლია აწიოს ასეთი დონის სამუშაოები და ამიტომ არ აქვს დიდი არჩევანი. ესეთი პასუხები ყველაფერი შეიძლება თქვა, მაგრამ ის რომ საქართველოში მეგზევები არ არსებობენ, მის სამსახურს მოიგებს ხელს. ა შესაბამის ტექნიკა არა, აი რა ვიცი, 9 წლის განმავლობაში შეიძლება ყველაფერი თქვა, მაგრამ ასფალტი არიგებოდა და მეგზევები არ იყო, მართლა ხალხი იძახდა ასფალტი. ასფალტი უჭამო თუ აი, ნუ არ ვიცი, ხა მაყურებელმა გადაწყვიტოს,
გზები ხალხო ჩვენ დროს მეტი იგებოდა თუ ამ დროს და ჩვენ დროს თუ ყოფნიდა ეს მეგზევეები და ყოფნიდა ტექნიკა მას შემდეგ დამატებითი ტექნიკა შემოვიდა უფრო თანამედროვე ტექნიკა უნდა შემოსულიყო ყოველ შემთხვევაში და რასაკეთებენ ისინი ამდენს რომ იძახია რომ შესაბამისი ტექნიკა და კვალიფიციური კადრები არ არსებობს კი ბატონო გაეყოთ ლოტებად გაეკეთებინათ სხვადასხვა ნაწილები აიყოთ და ეს ახსნა გამარტება არ არის მით უმეტეს როდესაც ხედავ შენ რომ არაკეთილ სინდისიერია კომპანია რომელსაც შენ ლანძღავ თათხავ და მე სამჯერ მე თანხაზე უფორმე ხელშეკრულებას ეს არის მართლა საზოგადოების დაცინვა და აქ შეინიშნება უკვე კორუფციული ნიშნები იმიტომ რომ სხვა რა ინტერესი აქვს ვიცით რომ ეს ადამიანები არიან ცალობი ზურაბიშვილის და ქართული ოსების გუმხურვალე მხარდამჭერები შემომწირველები და მიზეზი და ახსნა სხვა არაფერი არ აქვს ტრანსპორტის კიდევ ერთი მიმართულება აი ავტობუსებზე არ შემიძლია არ თქვა აი წამოვიღე სპეციალურ განცხადებები ეს იყო ცნობილი განცხადება 2018 წლის 22 აგვისტოს ყველა ტელევიზიაში საჯაროდ ყველა ინფორმაციაში ბერტულ მედია შეგიძლიათ ნახოთ რომ კახი კალაძე მოსახლეობას პირდებოდა რომ 2019 წლის ბოლომდე 550 ახალი ავტობუსი იქნებოდა შემოყვანილი და სრულად ჩანაცვლებოდა ძველი ავტობუსები ხო თქვა რომ მეორე კომპანიამ მანმა თუ რომელიღაცა კომპანიამ ბოლომდე არ შეასრულეს პირობა ვადებში ვერ შეეტია ხო აი ნახეთ ეს უკვე დაანონსებული იყო მას შემდეგ რაც პარალელურ რეჟიმში მიდიოდა ტაქსების ეგრეთ წოდებული რეფორმა. როდესაც შეხედე რომ აი ეს შენ მიერ დაანონსებული სიტყვები უკვე ტყუილი იყო ან ობიექტურია სუბიექტური მიზეზით, მოდი აი დავანებოთ თავი რაც პოპულიზმს, ხო? თუ შეხედე რომ ობიექტური მიზეზით ხდებოდა რაღაცა, რა უშლიდა ხელს რომ ეს ტაქსების რეფორმა გადაწეულიყო მანამ სანამ საზოგადოებრივ ტრანსპორტში ტრანსპორტი არ შეძლებდა მეტი მგზავრის გადაყვანას. არაფერი. უბრალოდ უკან არ დაიხია, იმიტომ რომ ეგონა რომ ეს მილანური თეთრი ფერის ტაქსები, რაც განსაკუთრებული წარმატებული იდეა იქნებოდა და რაც განსაკუთრებული ემოციები შეხვდებოდნენ ან ტაქსისტები მათა რომელიც აი უკიდურეს გაჭირვებით შრომით ელემენტარული უკმაყოფილება მიაქვს სახში ან ჩვენი საზოგადოება რომელსაც ვიღაცებს ვიცი რომ შეიძლება რა როგორ შეიძლება მოწესრიგებული ტაქსი არ მოგეწონოს, მაგრამ კიდევ ერთხე ვიძახი. როდესაც ალტერნატივა არ აქვს შენ გამართული საზოგადოებრივი ტრანსპორტი, ყოველი დამატებითი ეგეთი ჩავარდნა რეფორმის არის კიდევ უფრო დიდი პრობლემა. ეხლა საცობებს მინდა აუცილებლად შევეხო, ხო? საცობებთან მიმართებაში ჩვენ ხედავთ რომ პრობლემა ყოველდღიურად კიდევ უფრო ძინდება, ხო? ალტერნატივა და რა გამოსავალის ნებისმიერ ექსტრაის ვისაც არ უნდა გკითხოთ არის კარგი საზოგადოებრივი ტრანსპორტი, ხო? ადამიანებმა უნდა დაიწყონ ნენელა საზოგადოებრივი ტრანსპორტი. გადაჭდომა, კი ბატონო, ფეხიციარული, ველოტრანსპორტი, მოტოტრანსპორტი, მაგრამ ეხა იმის ილუზიაში ხო არავინ არ ჩავარდებით, რომ რაც არ უნდა გააძვირო შენ საწვავი, რაც არ უნდა გაართულო შენ ამის ტაქსების ლიცენზიების აღება ან გააძვირო, რომ ყველა ადგება და გადაჭდება საზოგადოებრივ ტრანსპორტში, ხო? ესო ძალიან ხანგრძლივი პერიოდია, მათ შორის უკავშირდება საკმაოდ დიდ თანხებს. რომელიც ერთ წელში და ორ წელიწადში მით უმეტეს ამ ეკონომიკური განვითარების თუ საერთოდ რაიმე განვითარებაა, იმიტომ რომ უკან მივდივართ და ყოველდღიურად ყველაფერი ჯდება ძვირი, მათ შორის ის საქონელი და მომსახურება, რომელიც სატრანსპორტო და საგზაო ინფრასტრუქტურას ჭირდება, ეს არის საკმაოდ ხანგრძლივი პერიოდი. ამიტომ რო ვიძებს და აგერ მე მოვისმინე მერის ვიცემერის განცხადება, რომ თურმე ძალიან კარგია, კაცო, ხალხი გადაჭდებაო, ერთმანეთს გაიცნობსო, მეტი ხალხი იურთიერთებს ერთმანეთთანო და უბრალოდ დასწინიან ადამიანებს, ხო? სხვა უბრალოდ რა შეიძლება რომ დავარქვა რა. კი, საზოგადოებრივი ტრანსპორტი რო კარგი გამართულია და ბევრი ივლის, კარგია. ნაკლები საცობი რო იქნება ქალაქში და ნაკლებად დაბინძურდება ქალაქი, იმიტომ გამონაბოლქ ერთ-ერთი დიდი პრობლემაა ეკოლოგიის. კარგია, მაგრამ როდესაც შენ მეტრო არ აქვს, ავტობუსი არ აქვს, გამართული საგზაო ინფრასტრუქტურა არ აქვს, ეს არის ხალხის დაცინვა. საცობებს რაც შეეხება აუცილებლად საზოგადო ტრანსპორტის გამართვაა საჭირო, როდესაც ეს გამოსავალი რა არის, ეს არის ავტოპარკის განახლება და გაორმაგება, იმიტომ რომ მარტო განახლება არ უშველის, იმიტომ რომ დღეს 560 ავტობუსი ემსახურება ქალაქს, აქედან 400 არის ძველი ავტობუსი ბოგდანი და დაახლოებით 160 არის ახალი, 1800-მდე, 800-მდე მიკროავტობუსი დადის, ნუ მეტრო შემადგენლობებში ვიცით რომ პრობლემები გვაქვს, დამატებით ჭირდება ასევე ტრამვაის პროექტი და საგზაო ინფრასტრუქტურა ვიღაცებში ება არ მოსწონდეს ჩემური თირკინიცის პროექტი, ხარვეზებს ხედავდნენ, მაგრამ 7 წელს განმავლობაში ამ ხარვეზების გამოსწორება შეიძლებოდა. თავისუფლად შეიძლებოდა. ეს იქნებოდა დამატებით ახალი მრავალზოლიანი გზა ქალაქისთვის, განივი გზებით დაკავშირება არსებულ გზებთან, ახალი ხიდების ესტაკადების მშენებლობა და ეს იქნებოდა დამატებითი შვება ქალაქისთვის მრავალი წლის განმავლობაში. თუმცა გასაგებია. იშვიათი გამონაკლისების გარდა არაფერი არ გაკეთებულა ფაქტიურად და ელოდებია რომ აგერ ეხლა ვიცით რომ სუმალე დაიდება სისტრას ყრება, ეს არის ერთ-ერთი ფრანგული ცნობილი კომპანია, რომელიც მუშაობს გზების დაგეგმარებაზე, ძალიან ცნობილი კარგი კომპანია, მაგრამ აქაც პრობლემა, რატომ? იმიტომ რომ ჩვენ ასობით ათას ლარს, მილიონობით ლარს ხარჯავთ ხოლმე ამ კვლევებზე, მაგალითად როგორც იყო მრავალსართულიანი პარკინგების კვლევა, გადავიხადეთ საკმაოდ დიდი თანხა, მაგრამ არ ვიცი სად არის ეს 10 პარკინგი, ერთი ვიცით მარტო.
დანარჩენი არ ვიცის ბიზნეს ევარჩული ცნობილი პარკინგი ვარკეთილის მეტროსთან, ფილარმონიასთან, სადგურის მოედანზე არ არსებობს ეს პარკინგი. ისევე შეიძლება სისტრამ დადოს ძალიან კარგი კვლევა, მაგრამ ამის იმპლემენტაცია შემდგომში არ ხდება. მთავარი პრობლემა ეს არის. ან არიციან რომ წაიკითხონ და როგორ განახორციელონ, ან სურვილი არ აქვთ, ან ფინანსები არ აქვთ ხშირად. ფინანსები არ აქვს და ფინანსები ვერასოდეს ვერ გექნება, როდესაც არ ვიცი, ხა შევწერე, ვიცი რომ ეკონომიკური საქალაქო სამსახურის უფროსია, მათ შორის როდესაც შენ ფულებს ხარჯავ ხამის ეკონომიკის განვითარებაზე, ვითომ და აგერ სერგი გვარჯალაძე ყოს, მაგრამ რა ვნახეთ ხამის ეკონომიკის მიმართულებიდან ქალაქში, რა ახალი ინვესტიცია ვნახეთ, მაგალითად როგორიც იყო ჰუალინგი მშენებლობა ახალგაზრდული ოლიმპიური ფესტივალისთვის და 150 მილიონიანი დოლარიანი ინვესტიცია, რომელმაც შექმნა ძალიან დიდი ინფრასტრუქტურა, ძალიან დიდი არ ვიცი ეკონომიკური ბუმი ქალაქისთვის, ესეც შეიძლება ყოფილიყო მათ შორის შემოული თირკინიგზა, ის მარტო საცობების გატვირთვა კი არ იყო. ეს იყო გამონთავისუფლებელი კომერციული სივრცეები, სადაც შეიძლება და დამატებით 10000ობით სამუშაო ადგილი შექმნა, რეკრეაციული ზონები შექმნა და ასე შემდეგ. დიდი მადლობა ირაკლი ნადირაძე, საკრებულოს წევრი, ერთიანი ნაციონალური მოძრაობიდან იყო ჩვენი სტუმარი. დაგველოდეთ რეკლამის შემდეგ ჩვენი სტუმარი იქნება მერის ეკონომიკური განვითარების საქალაქო სამსახურის უფროსი. გაწუხებთ მაღალი სიცხე ან ტკივილის შეგრძნება. მიიღეთ პერუფენი, სწრაფი, უსაფრთხო და ეფექტური საშუალება. შეიძლება